გამოუქვეყნებელი და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები. სამშაბათს და პარასკევს ქართულ დილაში. რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია. 8 საათსა და 5 წუთზე. გამარჯობა, მე თამთა ჭიქანავა გახლავართ ვალია ბეჭვარიას სახელობის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის ხელმძღვანელი და მინდა დღეს ისევ ჩვენს მუზეუმზე გესაუბროთ. მოგესალმებით, ჩვენი მუზეუმი მხარეთმცოდნეობისაა და არქეოლოგიურ, მინერალოგიურ, პალეონტოლოგიურ, გეოლოგიურ, ეთნოგრაფიულ, ისტორიულ მიმართულებებს მოიცავს. მუზეუმში არსებული პალეონტოლოგიური მასალებით გაქვავებული მცენარეები და ცხოველები, რომლებიც 60-დან 155 მილიონი წლის თარიღდება, იწყება რომ სოფელი კირხი მთლიანად ზღვით იყო დაფარული. არქეოლოგიური განყოფილება ყვება ჩვენ დელთაღრიცხვამდე მეორე ათასწლეულიდან და დათარიღებულია პროფესორ დავით ლომიტაშვილის მიერ. არის უმნიშვნელოვანესი ექსპონატები, მათ შორის უნიკალური ორპროდომიანი სტილიზებული ვერდის ქანდაკებები, რომელიც ქრისტეშობამდე მე-6 საუკუნით თარიღდება და სულ რამდენიმეა საქართველოში. ასევე გვაქვს უნიკალური სარმატული სატელავი, რომლის ანალოგი პროფესორ ვახტანგ ლიჩელის აზრით არათუ საქართველოში, არამედ მთელ კავკასიაშია რამდენიმე. ასევე გვაქვს კაჟის ნამგლის პირსართავები, რომელსაც ქრისტეშობამდე პირველი ათასწლეულის მეორე ნახევარში იყენებდნენ შხმერები და ასევე იყენებდნენ კირხელები. გვაქვს ძალიან მდიდარი ეთნოგრაფიული ისტორიული მასალა, მაგალითად ჩვენთან ინახება ქვამერხი, რომელსაც 1862 წელს თვითონაც მცირედ მცოდნე პეტრე ადონია წერა კითხვას ასწავლიდა კირხელებს. გვაქვს ასევე აკვანი, რომელშიც 1800 წელს უკვე იწვა კირხელის სახურია. მუზეუმში ძალიან ბევრი რამაა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, მაგრამ უპირველესად აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ყველაფერი, რასაც ჩვენთან ნახავთ, ადგილობრივია. არქეოლოგიური მასალები, ძირითადი ნაწილი, ბრინჯაოს სამაჯურებიც კი ზედაპირული დათვალიერების შედეგად ჩვენი ძელქვების კორომშია ნაპოვნი. იმ ძელქვების კორომში, რომელსაც დათვლი ტერიტორიის ბუნების ძეგლის სტატუსი უნდა მიენიჭოს. თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებიდან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე, მობრძანდით ათინაჩი და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.